დილა მშვიდობის. დავიწყოთ ეს დღე ერთად. თუ შეძლებ ამის მოსმენას საწოლიდან ადგომამდე, იქნება საუკეთესო დასაწყისი. თუ ვერა, გთხოვ მოუსმენო დილით, რაც შეიძლება ადრე. მოკალათი კომფორტულად. თუ სხეულზე რამე დაძაბულობას გრძნობ, უბრალოდ ჩაისუნთქე ამ ადგილას და გავშვი. იგრძენი, რამდენად კომფორტულადაა შენი სხეული მოკალათებული. იგრძენი სითბო და სიმსუბუქე, და რომ დღეს ისეთი ახალი დღე გექნება, როგორიც აქამდე არ ქონია. მე ვიცი, რომ გაქვს გარკვეული ზოგადი გეგმები დღისთვის და იცი, როგორი იქნება დღის ზოგიერთი გამოცდილება, მაგრამ არა ყველა. დილით რომ ვიღვიძებთ, ზუსტად არ ვიცით, როგორ დასრულდება ეს დღე. თუმცა, სასიამოვნო სიურპრიზები და მშვენიერი თავგადასავლები ჩვენს წინაშეა. ყველა შენი აზრი ქმნის შენს მომავალს. ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა, რა სახის ფიქრები ქონია წარსულში. ერთადერთი, რაც მნიშვნელოვანია, არის შენი ფიქრების მიმართულება. რა ტიპის ფიქრებს ირჩევ ახლა, ზუსტად ამ მომენტში? ერთად გამთავისუფდეთ ჩვენი ცნობიერი შიშის და შფოთვისგან, ბრაზის და წყენისგან, ყველა დანაშაულის და დასჯის საჭიროებისგან. გამთავისუფდეთ ყველა სევდის და ეჭვიანობისგან. უბრალოდ გავშვი. ეს არ არის ის აზრები და ფიქრები, რომლებსაც გამოვიყენებთ ამ ახალი დღის შესაქმნელად. ეს არის ახალი დღე და ახალი დასაწყისი. იგრძენი, თუ როგორ შედის და გამოდის ჰაერი შენს სხეულში. სუნთქვის მთელი პროცესი არის უდიდესი სასწაული. ჰაერი ხომ ჯერ შედის ფილტვებში, შემდეგ იგზავნება გულში, სადაც ის უერთდება სისხლს, და ეს ჟანგბადით გაჯერებული სისხლი ცირკულირებს შენ სხეულში. კვებავს შენ სხეულს, ყველა უჯრედს. შენ არც კი გჭირდება დაფიქრება, თუ როგორ განახორციელო ეს ყველაფერი. შენ სხეულში არის ინტელექტი, რომელიც ზრუნავს შენზე. ის ეხმარება შენს სხეულს სუნთქვაში, კვებავს მას, ეხმარება საკვების მონელებაში. იმდენი რამ არის ჩვენს ცხოვრებაში, რასაც ჩვენ გარანტიად ღებულობთ, რომ იშვიათად ვატარებთ დროს მადლიერებაში. იმ მრავალი სასწაულისთვის, რაც გვაქვს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ძალიან ხშირად ჩვენ კონცენტრირებულნი ვართ მხოლოდ იმაზე, რაც არ გვაქვს. თუმცა მადლიერება იმაზე, რაც ახლა გვაქვს, ლოცავს ჩვენს მომავალს. ის გზას უხსნის სიკეთის შემოდინებას ჩვენს ცხოვრებაში. დავიწყოთ ამ საწოლის დაფასებით, რომელზეც მთელი ღამე გეძინა. იფიქრე იმაზე, თუ რამდენად თბილი და კომფორტული იყო ის შენი სხეულისთვის ძილის დროს, სანამ შენ ძალებს აღიდგენდი. გადაუხადე მადლობა საწოლს მხარდაჭერის და კომფორტისთვის. შემდეგ დალოცე შენ სახლში არსებული ყველა ავეჯი, რომელიც კომფორტს ანიჭებს შენ სხეულს, და
ასრულებს სხვადასხვა საჭირო ფუნქციას. ოდესმე გადაგიხდია მადლობა ავეჯზე, მისგან მიღებული კომფორტისთვის. თუ არა, გააკეთე ეს ახლა. იფიქრე შენ სახლში არსებულ ელექტრო განათების სასწაულზეც. რა მშვენიერია მისი არსებობა. იფიქრე ყველაფერზე, ისთვისაც შეგიძლია გამოიყენო ელექტროენერგია. დაიმახსოვრე, რომ ჩვენი მოწყობილობები ჩვენი საკუთარი თავის გაგრძელებაა. ტექნიკა არ იშლება, როდესაც გონებრივ კარგ სივრცეში ვიმყოფებით. მადლობა გადაუხადე მაცივარს საკვების შენახვისთვის. მადლობა ღუმელს, რომ ის გეხმარება საჭმლის მომზადებაში. ახლა იფიქრე თანამედროვე სასწაულზე, რომელსაც ტუალეტი და აბაზანა ჰქვია. თვით მეფეებმა და დედოფლებმაც კი ვერ შეძლეს განეცადათ ეს კომფორტი ერთი საუკუნის წინ. ჩვენ კი ახლა ამ ყველაფერს გარანტიად და ჩვეულებრივ მოვლენად ვღებულობთ. ასე რომ დალოცე კანალიზაცია, რომელიც ასე მარტივად გაშორებს ნარჩენებს. ცხელი და ცივი წყალი მარტივად ხელმისაწვდომია ერთი პატარა ჭანჭიკის გადაწევით, რაც ხდის ჩვენი სხეულის დაბანას მოხერხებულს, როცა გვინდა. ეს ყველაფერი ხომ სასწაულია. მოდით, მადლობელი ვიყოთ ტელეფონისაც, რომელიც გვაძლევს კომუნიკაციის საშუალებას მთელს პლანეტაზე ადამიანებთან, ვინც გვიყვარს. ეს არის სასწაული, რომელსაც ჩვენ ჩვეულებრივ გარანტიად ვღებულობთ. მადლობელი ვიყოთ ჰაერისთვის, რომელსაც ვსუნთქავთ, რაც ჩვენთვის ასე ძვირფასია და ჩვენ მას ასე ჩვეულებრივ მოვლენად ვღებულობთ. როდესაც ვსუნთქავთ, არც კი ვფიქრობთ, თუ საიდან მოდის შემდეგი ჩასუნთქვა. ამ წარმოუდგენელმა ძალამ, რომელმაც შექმნა, საკვარისი შანგბადი მოგცა იმისთვის, რომ ვიცხოვროთ. მადლობელი ვიყოთ მზისა და წვიმის. წვიმის გარეშე ხომ მთელი მცენარეულობა მოკვდებოდა და გვექნებოდა ტიტველი პლანეტა. მოდით მადლობელი ვიყოთ ქარისთვის, რომელიც ასუფთავებს ცას, თვარის მშვენიერი ნათებისთვის. აკურთხე მცენარეულობა, რომელიც კვებავს შენს სხეულს. მადლობა გადაუხადე საკვებს იმისთვის, რომ სიცოცხლე გაჩუქა შენი სხეულის გამოსაკვებად. შემდეგ ჯერზე, როცა შენი თვითმფრინავი დაიგვიანებს, განთავისუფლდი გაბრაზების ჩვევისგან. ამის ნაცვლად დააფასე წარმოუდგენელი შესაძლებლობა, შეხვიდე ლითონის მილში, რომელიც ადის ცაში და სწრაფად, მარტივად, მსუბუქად მიგიყვანს ამ პლანეტის სხვა ნაწილში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტი და თვითმფრინავებს ისევე სჭირდებათ სიყვარული, როგორც ჩვენ. ახლა ნებამიეცი შენს გონებას, გადახედოს შენს ცხოვრებაში არსებულ სხვადასხვა ურთიერთობებს. დალოცე ყველა ეს ურთიერთობა სიყვარულით და იყავი მადლიერი მათთვის. ისინი ყველა შენი მასწავლებლები არიან. მადლიერება ძლიერი გრძნობაა.
ის გზას უხსნის სიკეთეს ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენთან არის ძალა, რომელიც ყოველთვის ჩვენს გვერდითაა, რომ დაგვეხმაროს, შეგვიმსუბუქოს გზა, ხელი შეგვიწყოს ყველაფერში, რისი გაკეთებას გჭირდება და გვინდა. რაც მთავარია არის დაინახო და აღიარო ეს ძალა და მისცე მას საშუალება იმოქმედოს შენთვის. ძალიან ხშირად, როცა დილით ვიღვიძებთ, გამოხვდებით ლოგინიდან და ეგრევე ვეჭიდებით ცხოვრებას. ვაკონტროლებთ ყველაფერს ჩვენ ცხოვრებაში. ეს სიტყვა გავს სუნთქვის, გულის ცემის ან საჭმლის მომნელებელი პროცესის გაკონტროლებას. თუ ცდილობ ყველაფრის გაკონტროლებას, ამით არ ღვევ პროცესების ბუნებრივ რიტმს. საუკეთესო, რაც შეგიძლია გააკეთო შენი სხეულისთვის, არის გამოკვებო ჯანსაღი საკვებით. ივარჯიშო შენთვის სასიამოვნო ფორმით და შემდეგ მისცე საშუალება სხეულში არსებულ ინტელექტს იზრუნოს ყველა დანარჩენზე. იგივეს ვაკეთებთ ყოველდღიურობაშიც. ვფიქრობთ პოზიტიურ, სიყვარულით სავსე ფიქრებს. პატიობთ სხვებს. კეთილგანწყობილნი ვართ საკუთარი თავის მიმართ გონებრივად. და შემდეგ ვაძლევთ უფლებას სამყაროს ინტელექტს ჩაერიოს და შექმნას ის, რაც ჩვენთვის არის საუკეთესო. ეს პროცესი უნდა იყოს შეუფერხებელი, ბუნებრივი, ნამდვილი. სამყარო მოგვცა ძალა, რომ შევქმნათ ჩვენი ცხოვრება ჩვენი აზრებით. ჩვენ გვაქვს უსასრულო არჩევანი იმის, თუ როგორ შეგვიძლია ვიფიქროთ და ვიაზროვნოთ. ამ არჩევანის შესაძლებლობა, რომ შევქმნათ ჩვენი მომავალი, შეუძლია წარმართოს ჩვენი ცხოვრება ან დადებითისკენ, ან უარყოფითისკენ. თუ ჩვენ ვირჩევთ წყენას, ბრას და იმედგაცრუებას, მაშინ ჩვენ უბრალოდ ვღებულობთ მეტ ბრას, წყენას და იმედგაცრუებას. თუ სიყვარული გინდა, უნდა იფიქრო და იგრძნო სიყვარული. თუ გსურს კეთილდღეობა, მაშინ მას გონებრივად უნდა გაუხსნა გზა შენსკენ. თუ მშვიდობა გინდა, უნდა იფიქრო მშვიდობიანი აზრები. გაიმეორე შემდეგი აფირმაციები ჩემთან ერთად. მე ვარ ღია, რომ ღვთაებრივი იდეები შემოვიდეს ჩემში. მე ვარ ღვთიურად დაცული ჩემს გზაზე. ჩემი ყოველი გზა მარტივია. მე ახლა უშვებ სიბრაზეს, წენას ან ვინმეს დადანაშაულების ყველა საჭიროებას. მე ვპატიობ ყველას და ყველაფერს, ვისაც პატიება სჭირდება. პატიობ ასევე საკუთარ თავს. მე მოუთმენლად ველი ამ დღის განვითარებას სიყვარულით, მშვიდობით და სიხარულით ყველა სფეროში. სადაც არ უნდა წახვიდე დღეს, გაგზავნე სიყვარული იმ ადგილს, სადაც მედიხარ.
და ამ დღეს მოიტანოს მოულოდნელი კეთილდღეობა შენთვის. ეს შენი დღეა. ეს ბწყინვალე დღეა. ეს არის ახალი დღე. ერთ-ერთი საუკეთესო დღე. ეს ახალი დასაწყისია. შეეგებე ამ დღეს და ისიამოვნე მისი ყოველი ნაწილით. ახლა ღრმად ჩაისუნთქე. გაიჭიმე. ადეკი და ისიამოვნე შენი დღით. მიყვარხარ.